Ამბები სამეგრელოს შუაგულიდან. პრეზიდენტმა მარგველაშვილმა 52 მსჯავრდებული შეიწყალა დე-ფაქტო აფხაზეთის შინაგან საქმეთა მინისტრი ბესლან ხაგობა გადადგა. ფოთის კოლხეთს კი ახალი მწვრთნელი ყავს. Radio Tinatis საინფორმაციო სამსახური 15 საათზე განაგრძობს პირდაპირ ეთერში მუშაობას მე თია შონიავა. Internet გამოცემის სპუტნიკი წყაროს ინფორმაციით 9 ოქტომბერს ბესლან ხაგობა უწყების თანამშრომლებს დაემშვიდობა. ხაგობამ დე-ფაქტო შინაგან საქმეთა მინისტრის თანამდებობა რაულ ხაჯიმბას ბრძანებით 2015 წლის 14 მაისს დაიკავა. და როგორც ცნობილი ხდება, ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებულმა პრეზიდენტმა რაულ ხაჯიმბამ შინაგან საქმეთა ახალი მინისტრი დანიშნა. რია ნოვოსი ხაჯიმბას პრესსამსახურზე დაყნობით იტყობინება. ეგრეთ წოდებული ძალოვანი უწყების ახალი ხელმძღვანელი გახდა ლეონიდ ზაფშბა. ზაფშბა აღნიშნულ თანამდებობას 2011 წლებში იკავებდა. გასულ წელს ის ეგრეთ წოდებული საპრეზიდენტო არჩევნების ერთ-ერთი კანდიდატიც იყო. ეგრეთ წოდებული წინასაარჩევნო კამპანიის დროს ზაფშბა საქართველოსთან ადმინისტრაციული საზღვრის ჩაკეტვის პირობასაც დებდა. რაულ ხაჯიმბა აცხადებს, სანამ მშობლიურ ენაზე საუბარს არ დავიწყებთ, ის ვერ განვითარდება. ეროვნული ენების და ისტორიულ-კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნებასა და გამთარებას ეძღვნება მრგვალი მაგიდე, რომელიც სოხუმში დღეს დაიწყო და ხვალ დასრულდება. მას აფხაზური საზოგადოებრიობის, ყარაჩაევო ჩერქეზეთის და აფხაზურ დიასპორის წარმომადგენლები ესწრებიან შეხვედრა დე-ფაქტო პრეზიდენტმა რაულ ხაჯიმბამ გახსნა. ეგრეთ წოდებულმა აფხაზეთის მინისტრთა კაბინეტმა, რომელიც გაიმართა დღეს, გადაწყვიტა, რომ აფხაზეთის პასპორტების გაცემა უნდა დასრულდეს 2016 წლის განმავლობაში. ახალი სამოქალაქო პასპორტი 450 რუბლი ეღირება სხდომაზე. ასევე გადაწყდა, რომ დოკუმენტი, რომელიც პირს აფხაზეთში ცხოვრების უფლებას მისცემს, 940 რუბლი ეღირება წლის განმავლობაში. საქართველოს პრეზიდენტმა 52 მსჯავრდებული შეიწყალა. ამის შესახებ პრეზიდენტის ადმინისტრაციაში დღეს გამართულ ბრიფინგზე შეწყალების კომისიის თავმჯდომარეს ზვიად ქორიძემ განაცხადა. ქორიძის თქმით, შეწყალებულთაგან 103 მსჯავრდებული საჯარო აღწერილობის დაწესებულებას დღეს დატოვებს, 49-ს კი სასჯელი შეუმსუბუქდა. ამასთან შეწყალებული პატიმრებიდან 14 ქალია, 8 კი არასრულწოვანი მსჯავრდებული, აცხადებს ქორიძე. მისი თქმით, შეწყალებული მსჯავრდებულების მიერ ჩადენილი დანაშაული ძირითადად ნარკოტიკების მოხმარებას და შეძენას შენახვას უკავშირდება. ნატოს გენერალური მდივანი იენს სტოლტენბერგი რუსეთს აფხაზეთისა და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობის აღიარების გაუქმებისკენ მოუწოდებს. როგორც შესაბამისი განცხადება, იენს სტოლტენბერგმა ნატო საქართველოს კომისიის ხდომაზე გააკეთა, რომელიც ნატო შტაბინაში 28+1 ფორმატით გაიმართა. ნატოს გემდივნის შეფასებით, რუსეთი დღესაც არ უღებს საქართველოს საზღვრებს. საქართველო ნატოს ერთ-ერთი უახლოესი პარტნიორია და ჩვენ ვისწრაფვით ამ ურთიერთობის გაღრმავებისკენ, აღნიშნავს იენს სტოლტენბერგი. ანტისამთავრობო გამოსვლები ლიბანში შეტაკებები და დაკავებები დასრულდა. ბეირუთის ცენტრში ათასობით ადამიანი შეიკრიბა და ხელისუფლებისგან პოლიტიკური კრიზისის დასრულება მოითხოვა. ხალხი უკმაყოფილებას იმ ფაქტის გამო აცხადებს, რომ პოლიტიკოსებმა მომავალი პრეზიდენტის კანდიდატურაზე უკვე მეოთხედ ვერ მიაღწია შეთანხმებას. მომიტინგეები ამბობენ, რომ მეზობელ სირიაში შექმნილ ვითარებაში შიდა პოლიტიკური კრიზისის არსებობა ქვეყნისთვის საგანგაშოა. მომიტინგეთა წინამდებ პოლიციამ ცრამსადენი გაზი და წყლის ჭავლი გამოიყენა. შეტაკებების შედეგად 40 ადამიანი დაშავდა, ათობით აქტივისტი კი სამართალ დამცავებმა დააკავეს. საფეხბურთო გუნდ ფოთის კოლხეთს ახალი მწვრთნელი ყავს. საგანგებო ბრიფინგზე ახალი მწვრთნელი ფეხბურთელებს თეიმურაზ ბარქაიამ წარუდგინა. ყოფილი მთავარი მწვრთნელი ზაზე ინაშვილი გელას სანაიამ ჩანაცვლა. იქი აქამდე ქობულეთის შუქურას მთავარი წურთნელი იყო. გუნდის ახალმა მწვრთნელმა ფეხბურთელებთან პირველი შეხვედრა სპეციალური ბრიფინგის დასრულების შემდგომ გამართა. ახალი ამბები 15 საათზე რადიო ეთერში პირდაპირ ეთერში თია შონიამ გაგაცარით დროებით.